სადაც წავა ობოლდი, ბედმა დამიბრიყვა, ცუდ დროს დავობოლდი. ტანზე მაცვია პატარა, მოკლე ბეწვიანი, თეთრი თვრებით მოწინწკლული თხელი ქათიბი. ჯერ ქები და კბილები არ ამომსვლია, ჩრიქებიც არ გამაგრებია, გზა დაკარგული დავდივარ. აი, დახედეთ ჩემ სისხლიან ფეხსა. ეს წყლის დასალებად რომ ჩავედი ხევში, მაშინ ვიტკინე. გული მიწვს, გული, საბრალო დედაჩემი. მანამ დედამ ყვანდა ცოცხალი, სულ ალერსში უყვანდი. ძუძუს მაწოვებდა, მიალერსებდა, მაფრთხილებდა. რაღა მეშველება მე საბრალოს ეხლა, ძუძუს აღარ ავწო. მხოლოდ ბალახის ნამსავს უტავ დილით და საღამოთი, როდესაც ლამია, და არც ისილდობას იმითი ვიღლა. უპატრონო რო ვარ, სულ მეშინია, ვკალკალებ, მუდამ დღეს სიკვდილს ველი, გზა არეული დავეხეტები. ღმერთო, რამდენი მტერი გვყავს. წეღარ ველისპირად გავეტი დაღოლებული, იქით-აქეთ თვალს ვავლებდი. უცებ ჩემს თავზე ჭექა გაისვა. ავიხედე მაღლა. მხრებს შეკუმშული, ნისკარტ დაღებული, უზარმაზარი ლეგაფრინველი მოდიოდა პირდაპირ ჩემკენ. მე შეშილებული ტყეში გადავხტი. წამოვიდა ის წყეული ფრინველი, ტალი ვეღარ შეიმაგრა და ჩემს ნადგომ ადგილს დაეცა. შუალტელი მევლის, როდესაც იმისი მოკაკული ნისკარტი და ამასივით ბრჭყალები მაგოლდება. პირდაპირ მოვიდა და იქ რომ არ დავხვდი, ბალახებზე და მაყვამაზად მხრებით ტყლაშნი გაადინა. მიავლო-მოავლო საზერელი ყვითელი თვალები, ეწყინა ჩემი გაქცევა. აიწია, ძლივს განთავისუფლდა, კილაღა მაყოლებში ჩაება. მე ერთ ხეს ვეფარე და იქიდან გულის ფანცქალი ცალის თვალით გავყურებდი. გელაცვალე ტყეო, შენ ბევრს მშველი, თორე მაგამდის ჩემი ქათიბის ბეწვიც არ იქნებოდა. გული მეუბნება, რომ ტრის მსხვერპლად გავხდები. ჯერ მე გამოუცდელი ვარ, მხოლოდ ერთი კვირა ვიყავი დედასთან. ის მასწავლიდა, ვინ იყო ჩემი მტერი და ვინ მოკეთე. ეხლა ვინ ხარ მასწავლის, სულ შამში წვები. მუმრისა და კოღოებისაგან მოსველება აღარ მაქვს. დედასთან კარგად ვცხოვრობდი, თავისუფლად სუნთქავდი. მე და დედაჩემი აგერ ტყიალი სერი რომ წამოწოლულა და აქეთ-იქით ხევები ჩავდის, იქ ვცხოვრობდით. უხვედრი იყო ჩვენი ბინა, მუდამ დაჩნილული გაბურულის ტყით. დედაჩემი დაიწვებოდა ხოლმე გორაკზე, მე გვერდით მოვუწვებოდი. სამივე მხრიდან გვეფარა ხეები. მეოთხეს თვითონ გაიყურებოდა. ხანდახან ყურებს დააწქვეტდა. მე შევყურებდი და ბაძავდი იმის ქცევას. მე ჩემს პატარა ყურებსაც ავწქვეტდი. სამჯერ უჩვეულებრივ ხმაურობა შემოგვესმა. ეს არ ჰგავდა არც წყლის ჩქრიალს, რომელიც მუდამ მესმის, არც შაშვის ფაჩულს, არც კოდალას რაკულს, არც კიდევ ხმელის ხის წვეროდან ჩამოვარდნილ ტოტის რახულს და არც ნიავისაგან გაშრიალებულ ფოთლების ხმას. რა შევნიშნე მე? რაც ამ სამუცხო ხმას გაიგონებდა დედაჩემი, ზეწამოვარდებოდა და მეტყოდა: შვილო მომყე, მე მომყეო. გაიქციოდა და მეც მივხვდოდი, რაც ზალი და ღონე მქონდა. არც ვიცოდი და არც მესმოდა თუ ვის უფრთხოდა. ეხლა კი ვიცი. ოჰ, რამდენი მტერი გვყავს. ოჰ, ადამიანო, რატომ არ მაძლევ თავისუფლებას, რომ გულდასვენებულმა თავისუფლად ვიარო, ვთელო ლამაზი მწვანე ბალახი, გადავდგე სერზე და დავტკბე საღამოს ნიავის სიოთი. ვერ გავცილები ვარ ტყეს. თუ გავედი ველად, უნდა ტყის პირს არ მოვცილდე. მაშინაც ნახევარი სიცოცხლე მაკლდება. სულ აქეთ-იქით უნდა ვიყურო. ვეფარო ხეებს, კლდეებს, ბალახებსა და კალკალით ვჭამო საჭმელი. შიშისაგან ზეზეურად უნდა დავდე. რას გიშავებ ადამიანო, მითხარი რას? რა დაგიშავა საბრალო დედაჩემმა? რა შეგისვა, რა შეგიჭამა, რომ მოჰკალი და უპარტნოდ დამაგდე, დამაობლე? ოჰ, ადამიანებო, თქვენ ხერხსა და გონეზე ხართ დაიმედებული და ჩვენი ჯავრი არა გაქვთ. არ აგრძნობთ, რომ ჩვენც გვიყვარს თავისუფლება. არ აგრძნობთ ჩვენი შეუბრალებლით გულით, რომ ჩვენც გვიყვარს სიცოცხლე, ბუნება, ფოთლის შრიალი, წყლის ჩქრიალი, რომელსაც სულ განაბული ეგრე ხშირად ყურს ვუგდებ ხოლმე. ბალახის ბიბინი და ტყის ცხოველებთან ერთად ნავარდობა. შენ კი, ოჰ, ადამიანო, თვალებ დასიცხლიანებული, გაფაციცებული დამეძებ მე და ჩემს ფერს, სუსტს და სხვას 1000. დაეცებ. იარაღი გაქვს, მოგვეპარები, მუხთს კლავ და გამოგვასალმებ წუთის სოფელს.